დღეს ასევე ქართული ჟურნალისტიკის დღეა. 200 წლის წინ 1819 წლის 21 მარტს გამოვიდა პირველი ქართული გაზეთი საქართველოს გაზეთი. ეს დარიღი საქართველოს ჟურნალისტთა და ფედერაციამ და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა 1993 წელს დააწესეს. პირველმა ქართულმა გაზეთმა მნიშვნელოვანი კვალი დატოვა ისტორიაში. იმ პერიოდში ქართული ენა იგრძალებოდა ადმინისტრაციულ აპარატებსა და სკოლებში. ასეთ პირობებში მშობლიურ ენაზე ქართველებს ინფორმაციის მიღება სამხრივად მხოლოდ ამ პერიოდული გამოცემა ჰქონდათ, აქედან შეეძლოთ რომ გაიგოთ რაიმე. საქართველოს გაზეთმა მხოლოდ 3 წელი იარსება და ხელმოწერების სიმცირის გამო დაიხურა. რაც შეეხება პირველ ქართულ ენაზე გამოცემულ ჟურნალს, ეს იყო გაზეთ „თბილისის უწყებანის“ ლიტერატურული დამატება, სალიტერატურონი ნაწილნით „თბილისის უწყებათანი“, რომელიც 1822 წელს გამოიცა და ეს პირდაპირ უკავშირდება 1822 წლის შეთქმულებას. ამ ჟურნალმა საქართველოს ისტორიაში მნიშვნელოვანი კვალი დატოვა, იმით რომ ის პირველი ქართული პერიოდული გამოცემაა, რომლის დაარსების ინიციატივაც ქართულ მოღვაწეებს ეკუთვნით. Да, Марта, он да, огнишно, что Марта Зелен Мишнелу, они слили шейта, на периоду мы гамоцем, мы имеем, что Сазога дуе бреви, Снобире, Бишчамо, Алибе, Сорет, а я периоду гамоцем, мы дай, что да, и стана мозра, так гунди, винчи, как Георгий Ристави, Соломон Додашули, Александр Чавчава, здесь та основа, что даже Соломон Додашули, мы дай, рара, что ли, бреви, цигни, логика, да, картолеп, сагар, когда вышли, из цигни, да, логика, ура, тагар, вы цхори, я магра, рога, да, вышла, и к нему просто интересно, а сулико, что они цхори, да, рад, сховел, კუსმკენს ეს არის გიორგი ერისთავის საფლავი ადამიანისა, რომელმაც ესეთი მნიშვნელოვანი კვალი დატოვა და ილია ჭავჭავაძის წინამორბედი იყო ნამდვილად საქართველოს ისტორიაში. 2008 წლის მოვლენების მერე ჩვენ საზღვრებს მიღმა დაგვრჩა, ეგრეთ წოდებულ საზღვრებს მიღმა დაგვრჩა მისი საფლავი და იქნებ ეცადოთ, რომ ამ ადამიანის საფლავი მაინც შეუნარჩუნოს შთამომავლობას და ფიროსმანივი და სხვათა მსგავსად არ დავკარგოთ. ნამდვილად ნიკოლოს, მე ვეთანხმები შენ სულისკვეთებას, თუმცა 200 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც პირველი გაზეთი გამოიცა საქართველოში და ახლა ჩვენ უკვე გვაქვს საშუალება, რომ ასე სტუდიიდან მივესალმოთ ჩვენს მრავალ მილიონიან აუდიტორიას. შემდეგ იყო უკვე რადიო, ტელევიზია და ასე შემდეგ.